პროპაგანდისტულმა მედიებმა ეხლა გამოაქვეყნეს ფაილი, რომელიც თითქოს იმეილით მიიღეს და რომელშიც არის თქვენი საუბარი, თითქოს პაატა ბურჭულაძესთან. რეალურად ეს საუბარი შედგა თუ არ შედგა, გეცნობათ თუ არა, ან მისი რაიმე ნაწილი თუ შეგიძლიათ დაადასტუროთ, რომ აი ეს ნაწილი მართალია, თუ ეს არ არის მართალი. არც ერთი სიტყვა არ მეკუთვნის, ხელის გულზე ვცხოვრობ. ჩემთან ვერ მოვა ვერავინ, მე ვერ მივალ ვერავისთან, ისე რომ ეს არ იცოდეს ხელისუფლებამ 5 წუთში, ანუ დიდი სურვილიც რო გქონდეს რამე კონსპირაციული ქცევის, გამორიცხულია ეგ. სრულიად გამორიცხულია, აი ჩვენთან რაღაც პერიოდის წინ ხო დააყენეს ჭკვიანი კამერები, მაგრამ ეს ჭკვიანი კამერები დიდი კამერები დაამატეს, თორე პატარა კამერებით გაჭედილი იყო. ჩამოსვლის დღიდან მოყოლებული ყოველთვის, რა ვიცი ეხლა როგორ წარმოგიდგენიათ, ვინ გამატარებდა მე სადმე ისე კონტროლის ქვეშ, აქ დრონები დაფრინავდნენ და რაღაც, ნუ ამიტომ მე არაფერი არასდროს არ მქონია დასამალი. საერთოდ არაფერი არ მაქვს დასამალი და ნაკლებად მადარდებდა დისკომფორტს კი ქმნის, იმიტომ რომ ბავშვები, ოჯახი რაღაცა, მაგრამ ასე ვცხოვრობ მთელი ამ თვეების განმავლობაში. მთელი ამ თვეების განმავლობაში, რაც აქა ვარ. არაფერი აქ სამწუხაროდ უსაბედნიეროდ ახალი არ არის.